წარმომადგენლობითი სახალხო კრება 7 ნოემბერს პარლამენტის წინ დაგეგმილ აქციას უერთდება ყველა პოლიტიკური და უკანონო პატიმრის გათავისუფლებას მოითხოვს. სახალხო კრების წარმომადგენელთა განმარტებით 7 ნოემბერს უხეშად დაირღვა ადამიანის მოქალაქეობრივი და პოლიტიკური უფლებების საერთაშორისო კანონმდებლობის რამოდენიმე პუნქტი. დაარბიეს და პოლიტიკური თავისუფლება შეუწყვდეს მოშიმშილე მომიტინგებს, ასევე დაარბიეს ტელეიმედის შენობა და ჟურნალისტები, გაანადგურეს ტექნიკა და აპარატურა. სამოქალაქო საზოგადოება, უფლებადამცველები, სამართლიანობისთვის მებრძოლი ადამიანები, ღირსების მქონე საზოგადოება. 7 ნოემბერს ხელისუფლებას უნდა ახსენებდეს თავის დანაშაულს და საყოველთაო პროტესტით უნდა გამოხატავდეს შეურიგებლობას უსამართლობისა და ძალადობის წინააღმდეგ. სახალხო კრების საინიციატივო ჯგუფი შეუერთდება უფლებადამცველებთან ერთად 7 ნოემბერს დაგეგმილ საპროტესტო აქციას პარლამენტის წინ 7 საათზე და მოვითხოვთ როგორც ხელისუფლების პასუხისგებლობას, ასევე ყველა პოლიტიკური და უკანონო პატიმრის კიდევ ერთხელ გათავისუფლებას.